M kwadrati წარმოგიდგენთ ახალსაცხოვრებელ კომპლექს M kwadrati მირცხულავაზე. Კომპლექსი დიდუბის რაიონში მირცხულავას ქუჩაზე შენდება. ხელსაყრელი მდებარეობიდან გამომდინარე ქალაქის ხოვნებში მოხვედრა ძალიან მარტივია. Kompleks მოხვება გამწონებული ეზო, სადაც მოიწყობა საბავშვო და სპორტული მოედნები, ღია და დახურული ავტოსადგომები. Ბინების ენერგოეფექტურობა მოგცემს საშუალებას დაზოგოთ კომუნალური გადასახადები. Ბინების ფართი 40 კვადრატულიდან იწყება და სხვადასხვა საჭიროებებზეა მორგებული. Ახალი ოჯახებისთვის, გასაქირავებლად, სტუდენტებისთვის თუ დიდი ოჯახებისთვის, გადმოდი M კვადრატში და იცხოვრე უკეთესად.